საამცნობო ქსელის განვითარებაზე საუბრისას ორი ასპექტი არის მნიშვნელოვანი, ეს არის რაოდენობრივი ასპექტი, რამდენი ადამიანი გიცნობს, რამდენს იცნობ და მეორე არის და როგორ იზრდება ეს რაოდენობა და მეორე ასპექტი არის თვისობრივი, შინაარსობრივი, რამდენად კარგად იცნობ შენ ნაცნობებს, რამდენად გააქვთ ურთიერთობა, შენ რა იცი მათ შესახებ, მათ რა იციან შენს შესახებ და ასე შემდეგ. და აქვე უნდა შევეხოთ სტერეოტიპს, ასე ვთქვათ, თუ გნებავთ კომპლექსს, რომელიც არის გავრცელებული ჩვენთან, რომ ხალხი ამბობს, ბევრი ადამიანი ამბობს, რომ ჩემი თავის შესახებ საუბარი და აი ჩემი თავის გაყიდვა, ასე ვთქვათ, არ გამომდის და მგონია, რომ უხერხულია და ასე შემდეგ, ხო? რა თქმა უნდა, თქვენი გადასაწყვეტია, თქვენ რას გადაწყვეტთ, ესე იგი რა მიმართულებას აირჩევთ, მაგრამ ერთი მე უნდა აუცილებლად ვთქვა, რომ პროდუქტი თავის თავს არ ყიდის. თქვენ ყველა მიცით ეს მარკეტინგის კონცეფცია, რომ ერთი არის პროდუქტი და მეორე არის ამ პროდუქტის წარდგენა. წარმოიდგინეთ თქვენი თავი, როგორც პროფესიონალი, რომ არის ხართ პროდუქტი. რაც ხართ, რაც იცით, რა დიპლომიც გაქვთ, რა გამოცდილებაც გაქვთ, რა პროექტებიც გაგიკეთებიათ და ასე შემდეგ. და მეორეა, რამდენად იცის ხალხმა თქვენ შესახებ, ხო? ხუმრობა იყო ესეთი, რომ ისე უნდა იცხოვრო, რომ Google-მა იცოდეს ამის შესახებო, ანუ რომ დაგუგლოს ადამიანმა, რას იპოვის, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, ხო? მოკლედ, ჩვენ უნდა რაღაცნაირად მოვახერხოთ ერთი, რომ კარგი პროფესიონალები ვიყოთ და მეორე, რომ ჩვენ შესახებ ინფორმაცია რაღაცნაირად მივაწვდინოთ, ასე ვთქვათ, ჩვენ ნაცნობებს და გარე სამყაროს, ხო? და ერთი, რაც აუცილებლად უნდა მოგიწოდოთ რა მიმართულებითაც, ეს არის, რომ თქვენი პროფილი, ასე ვთქვათ, პროფესიული პროფილი, CV თუ გნებავთ, იყოს გამოქვეყნებული ინტერნეტში. ხო? რამდენიმე ვარიანტი აქვს. ერთი არის LinkedIn, სოციალური ქსელი, LinkedIn, რომელსაც ძალიან ინტენსიურად ბევრი თქვენგანი იყენებს და ზოგიერთი თქვენგანი ნაკლებად ინტენსიურად იყენებს და მე მოგიწოდებთ, რომ ინვესტიცია გააკეთოთ იმაში, რომ LinkedIn-ზე კარგი პროფილი გქონდეთ. მით უმეტეს, რომ თვითონ LinkedIn-ი ძალიან ვითარდება და სულ ემატება საშუალებები, რომ დაამატოთ თქვენი კომპეტენციები, დაამატოთ რეკომენდაციები, დაამატოთ პროექტები განხორციელებული, ასე შემდეგ და ასე შემდეგ, რაც უკეთესად გამოაჩენს, ასე ვთქვათ, თქვენ პროფესიულ აქტივობას და თქვენ პროფესიულ აქტივებს. მეორე საკითხი, თუ LinkedIn-ი არ გინდათ რაიმე მიზეზით, შეიძლება პარტარა პირადი საიტი გააკეთოთ, ასე ვთქვათ, რომელზეც იქნება ერთადერთი დატვირთვა, შეიძლება ეს ბლოგის ფორმით შეიძლება იყოს გაკეთებული, ან ნებისმიერი სხვა ფორმით, რომ თქვენი CV იქნას გამოქვეყნებული. მოკლედ, თუ არ იგუგლებით, თქვენ თავი დაგუგლეთ და თუ არ იგუგლებით, ან იგუგლება თქვენი Facebook-ის პროფილი, მაგრამ არ იგუგლება თქვენი საქმიანი მიღწევები, ეს სერიოზული პრობლემაა და მიაქციეთ ყურადღება. მეორე საკითხი არის, რომ ათვალიერეთ სხვების პროფილები, ანუ თქვენი ნაცნობები დაიმატეთ იმავე LinkedIn-ში და LinkedIn-ის დახმარებით, ან სხვა საშუალებებით, იგივე Google-ის დახმარებით, ათვალიერეთ და მეტი ინფორმაცია მიიღეთ თქვენი ნაცნობების შესახებ, ხო? იგივე Facebook-ი შეიძლება ამისთვის გამოიყენოთ, ოღონდ იქ უფრო პირადი ასპექტები და პირადი ინტერესები ჩანს უფრო მეტად, ვიდრე ვთქვათ პროფესიული. თუმცა პროფესიულზეც არის ჯგუფები არის Facebook-ზე შექმნილი, რავი, IT მენეჯერების, პროექტის მენეჯერების, HR მენეჯერების და ასე შემდეგ და თუ თქვენი პროფესიის ჯგუფი არ არის, შეიძლება შექმნათ და თუ არის, შეიძლება შეუერთდეთ, ხო? მეორე საკითხი არის კომუნიკაციის სიხშირე და ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია, რომ თქვენს არსებულ ქსელთან თქვენ უნდა გქონდეთ რეგულარული კომუნიკაცია. რას ნიშნავს რეგულარული კომუნიკაცია? ეს ნიშნავს, რომ მინიმუმ წელიწადში რამდენჯერმე, წელიწადში 2-ჯერ, 3-ჯერ თითოეულ თქვენ ნაცნობს უნდა შეეხმიანოთ, ხო? Facebook-ზე დაწერილი სტატუსი, რომ ყველას გილოცავთ ახალ წელს და მრავალს დაესწარით და შეხმიანება ცხადია არ ითვლება. ანუ ერთი-ერთზე კომუნიკაცია უნდა შედგეს, თუნდაც Facebook-ით, თუნდაც მესიჯით, SMS-ით, რაიმე ფორმით. ანუ ჩვენ ვამბობთ, რომ იმისთვის, რომ ურთიერთობა შენარჩუნდეს, რაღაცა კონტაქტის ინტენსივობა უნდა არსებობდეს, ხო? ძალიან ბევრი დრო ამას არ უნდა.
მე ჩემ გამოცდილებას გაგიზიარებთ, აქტიურ კომუნიკაციაში ვარ დაახლოებით, რა ვიცი, რამდენიმე 1000 ადამიანთან, 3-5000 ადამიანთან და დღეში დაახლოებით 1 საათი ნახევარი საათი დილით, ჩემ შემთხვევაში და ნახევარი საათი საღამოთი ყოფნის იმისთვის, რომ აი ამ 3000 და 5000 კაცთან წელიწადში 2ჯერაც და 3ჯერაც შევეხმიანო. შევეხმიანო და გამოველაპარაკო, ესეც მნიშვნელოვანია, რომ რაშვები როგორ ახარ, საკმარისი არ არის და ჯობია რომ დაუსვათ შეკითხვები, საქმე როგორ მისდის, ოჯახში როგორ არის, რაღაც კონკრეტიკა, ასე ვთქვათ, გაიგოთ და თქვენ შესახებაც მოუყვეთ, ხო? თქვენ შესახებ როგორც კი მოუყვებით მოკლედ რაღაცას 1-2 წინადადებით ის ადამიანიც გაგიზიარებთ თავის მოსაზრებას. ანუ რეგულარული კომუნიკაცია, ესე იგი პირველი ნაბიჯი იყო, რომ თქვენი CV სადღაც უნდა გამოქვეყნდეს, მეორე ნაბიჯი არის, რომ რეგულარული კომუნიკაცია უნდა გქონდეთ თქვენს ნაცნობებთან. მესამე არის სანაცნობო ქსელის გამოყენება და აქაც მინდა ესე იგი 2 ასპექტს შევეხო, აი გუშინ ვლაპარაკობდი ზუსტად ამ თემაზე. ჩემს ნაცნობებთან, რომ არსებობს სოციალურ ურთიერთობებში არსებობს 2 ტიპის ცუდი ქცევა. ეს არის taker და ეს არის giver. ანუ taker ნიშნავს, რომ ადამიანი, რომელიც თავის სანაცნობო ქსელიდან უნდა რომ მარტო მიიღოს და არაფერი არ უნდა რომ გასცეს, ხო? რა ვიცი, უხეშად რო თქვა რუსული სლენგით ვიგოდნიკს ეძახიან, რომელიც სარგებელს ეძებს თავისთვის ყველაფერში, ხო? ანუ ვიცნობთ სამწუხაროდ ესეთ ადამიანებს, რომელიც რო გეხმიანება, ზუსტად იცი რომ რაღაცა ჭირდება და სწორედ ამიტომ აკეთებს და აი ამ ვიგოდნიკებმა უხეშად რო თქვა, გაუტეხეს სახელი, ასე ვთქვათ, networking-ს, რა გარკვეული აზრით, ხო? ანუ თქვენ თუ ცდილობთ რომ არაფერი არ გაუკეთოთ თქვენ network-ს და ყველაფერი მიიღოთ მისგან, ეს არის უსამართლობა და საბოლოო ჯამში თქვენი რეპუტაცია დაზარალდება. და ეს პრინციპში ყველას ესმის მეტნაკლებად, მაგრამ რაც არ ესმის ყველას, ეს არის რომ ანტი-ვიგოდნიკი, ეს არის გივერი, რომელიც ყველას უნდა რომ დაეხმაროს, მაგრამ თვითონ არაფერს არავის არ თხოვს, ესეც არის ასოციალური ქცევა. ანუ შენ თუ ყოველჯერზე დაეხმარები სხვებს და ამ სხვებს არ მისცენ საშუალებას, რომ ვალი გადაგიხადონ, ასე ვთქვათ, ანუ ორმხრივი თუ არ იქნა ეს ქუჩა, თქვენი 2 ქალაქის დამაკავშირებელი, მაშინ ურთიერთობა არ განვითარდება. რატომ? იმიტომ რომ ხალხი ვალში ყავთ და არ უნდა ამ ხალხს ვალში ყოფნა, ხო? 10ჯერ თუ დამეხმარა ირაკლი და მე ვერც ერთხელ ვერ დავეხმარე, 10-0-ია ირაკლის სასარგებლოდ და არ მინდა მე ესეთი ურთიერთობები, ხო და არავის არ უნდა. ამიტომ ჩვენ მივცეთ ხალხს საშუალება, ფრთხილად ვინც თქვენ გინდათ, ვისთანაც გინდათ ურთიერთობა, იმათ უნდა მისცეთ საშუალება, რომ ორმხრივი იყოს ურთიერთობა. ანუ თქვენც უნდა გაუკეთოთ რაღაცა, ანუ გივერიც უნდა იყოთ და ტეიქერით. მარტო ტეიქერობა ან მარტო გივერობა არის არასწორი სტრატეგია და დამაზარალებელი არის, ასე ვთქვათ, თქვენი network-ისთვის, ხო? ეხლა როგორც კი ვამბობთ, რომ რაღაცეები უნდა ვთხოვოთ ჩვენ ნაცნობებს, ხო? აქ ჩნდება რისკი, რომ ისეთი რამე თხოვო, რაც ამ ადამიანს არ შეუძლია, ხო? ამ შემთხვევაში ეს, რა თქმა უნდა, ურთიერთობაზე კარგად არ აისახება და ყველა ჩვენგანს, ასე ვთქვათ, ეშინია იმ თხოვნის, რომ ვიღაცა ახლობელმა დაურეკოს და თხოვოს ვიღაცის სამსახურში მოწყობა, იმიტომ რომ სამსახურში მოწყობა ძალიან რთული თხოვნაა, ხო? თუ მაგარია ეს ჩვენი კანდიდატი, მაშინ რატო ჭირდება ესე ვიღაცის თხოვნა, ამბობს ჩვენი ლოგიკა და თუ არ არის მაგარი, დავიღუპე, ეხლა ვარი უნდა უთხრა ფაქტიურად ამ ჩემ ახლობელს, ხო? ამიტომ ჩვენ გვეუბნებიან, სულ ერთია სამსახურში მოწყობას თხოვთ. თუ რაღაცა ბანკში სესხლზე პროცენტის დაკლებას თუ რას თხოვთ, მთავარია რომ ფორმა თხოვნის იყოს ძალიან ნეიტრალური, რომ უარის თქმა არ მოერიდოს ამ ადამიანს, ხო? და ასეთი თხოვნის ფორმა არის შეკითხვა, ხო? მე თუ მინდა ვითხოვო, არ ვიცი, ვიდეო კამერა ჩემი მეგობრისგან, ხო? ცუდი ფორმა არის დაურეკო და უთხრა რომ ვიდეო კამერა მათხოვე თუ შეიძლება, იმიტომ რომ თუ არ შეუულია თხოვება, უნდა მითხრას უარი.
კარგი ფორმა არის შეკითხვა. ესეთი და ესეთი ვიდეო კამერა მჭირდება და რას მირჩევ, სად ვიშოვო და თუ თვითონ აქვს და თხოვება შეუძლია, აუცილებლად გეტყვის, რომ რას ქვია, რას გირჩევ, მე გათხოვებ აგერ ჩემსას, ხო? თუ არ შეუძლია გეტყვის, რომ აი გავიკითხავ, გავარკვევ და ასე შემდეგ. იგივე შეეხება სამსახურში მოწყობას, ხო? მე მყავს ბიძაშვილი, რომელიც მინდა მოვაწყო სამსახურში და რო დაურეკავ ჩემ ნაცნობს, ვეტყვი, რომ ესეთი და ესეთი კვალიფიკაციის და გამოცდილების ადამიანია და რას მირჩევ, სად გავაგზავნო, თქვათ მისი CV, სად მივაღებინო კონკურსში მონაწილეობა. თუ თვითონ აქვს შესაბამისი თანამდებობა, თვითონვე მეტყვის, რომ რას ქვია, სად გააგზავნო, ჩემთან გამოგზავნე და მე მივხედავ, ასე ვთქვათ. თუ არა აქვს თვითონ საშუალება, ან არ გადაწყვიტა, რომ ესე გააკეთოს, გადამამისამართებს, ან რაღაცა რჩევას მომცემს. ანუ ფორმა როგორ თხოვთ რაღაცეებს, გაითვალისწინეთ, ასე ვთქვათ, რომ ფორმა იყოს არა დამტვირთავი, ასე ვთქვათ, თქვენი მეგობრებისთვის და თქვენი ახლობლებისთვის. კიდევ ერთი ასპექტი, ასე ვთქვათ, როცა ამ ურთიერთობაზე ვლაპარაკობთ, არის კომუნიკაცია იმისა, რომ თქვენ გინდათ ადამიანთან ურთიერთობა, ხო? მე დამირეკეს აგერ ამას წინათ, ჩემმა ნაცნობებმა და დახმარება მთხოვეს, ოღონდ რაღაცა უცნაური ფორმით მთხოვეს დახმარება. სანდრო, ესა და ეს პრობლემა გვაქვს ამა და ამ სამინისტროში და შენ ხო არ იცნობ ვინმეს. მე ვეუბნები, რომ კი ბატონო, ვიცნობ ხალხს და შემიძლია რომ ჩავერთო ამ პროცესში. და უცებ მეუბნება ჩემი ნაცნობი, ოღონდ არ გვინდა რომ შეგაწუხოთ. ხო? და მე ვეკითხები, რომ აბა რა გინდათ? ხო? ანუ როგორ წარმოგიდგენიათ, ანუ თუ მე რაღაცა უნდა გავაკეთო, ეს არის ერთი ვარიანტი და მეორე ვარიანტია, რომ არაფერი არ გავაკეთო, ხო? არა, აი თუ რაღა თუ ძნელია, მაშინ არ გვინდა, ხო? რაზეც მე უპასუხე, რომ მოდი ჩამოყალიბდით. ხო? მე თქვენთვის ამის გამკეთებელი ვარ, ხო? და თქვენ თუ არ გინდათ რომ გავაკეთო და ამიტომ მირეკავთ, ხო? ცოტა უცნაურია, მაგრამ არაუშავს, ხო? იცით ეს ხალხი რას ამბობს, რომ სანდრო გვინდა რომ საქმე გაგვიკეთო, ოღონდ ვალი რომ დაგვედოს, ეგ არ გვინდა. ხო? ხო და ვერ მოგართვით, მაპატიეთ, ესე იგი, როდესაც ვიღაცა რაღაცას გაგიკეთებს, შენ გექნება ვალდებულება. ხო? თუ არ გინდა რომ ვალდებულება შეგექნას ამ კონკრეტულ ადამიანთან, არაფერი არ უნდა თხოვო. ცხადია. და ხომ არის ასეთივე დამაკნინებელი მიმართვა არის ურეკავ ძალიან დატვირთულ ადამიანს, ბანკში მუშაობს, სამსახურში, რა ვიცი, HR-ის დეპარტამენტში და ვეუბნები, რომ დაკავებული ხო არ ახარ. დღისით სამუშაო დღეს ურეკავ 12 საათზე. როგორ წარმომიდგენია, რომ იჯდა ტელეფონთან და ფიქრობდა, რომ ნეტა ვინმე დარეკავდესო? დაკავებულია, რა თქმა უნდა, და მე უნდა პატივი ვცე, რომ ის ადამიანი დროს რომ მითმობს და ტელეფონზე რომ ელაპარაკება, ეს უკვე არის ვალდებულება, ანუ ანგარიშს მიწევს და მითმობს, ასე ვთქვათ, თავის დროს და ეს მადლიერი უნდა ვიყო და უნდა გრძნობდე ვალდებულებას, რომელიც იქნება შემდეგი რაუნდის, ჩვენი ურთიერთობის შემდეგი რაუნდის. ამიტომ თქვენც თხოვეთო თქვენ ახლობლებს და თქვენც მიიღეთ თხოვნები, ხო? ისეთი ხალხისგან ვიღაცა რა თქმა უნდა აუცილებლად აღმოჩნდება უარგისი, ვინც არაადეკვატურად გამოიყენებს თქვენთან ურთიერთობას და თქვენთან ნაცნობობას, ხო? ხშირად მაგასაც ამბობენ, რომ იცი მეზობლებს რატო არ ვიცნობ, ყველას რო ვიცნობდე, მე მოვიდოდა ყველა და მთხოვდა რაღაცას, ხო? ვისაც თხოვნა უნდა ხალხო და ვინც არის უკმეხი, ხო? ის აუცილებლად მოგადგებათ მაინც. ის თავის გზას ჭყალებში აუცილებლად იპოვის. და აი ზუსტად კულტურული და წესიერი ადამიანი, რომელიც თქვენ მეზობლად ცხოვრობს, არ შეგაწუხებთ აი ამ თავისი არც თხოვნით და არც გაცნობით და არც ხელის გამოწვდით, ხო? ამიტომ ჩვენ უნდა გამოვიჩინოთ ინიციატივა და ჩვენ უნდა გადავდგათ ნაბიჯი სწორი მიმართულებით. ანუ რო შევაჯამოთ თქვენი არსებული ნაცნობების შესახებ თქვენ უნდა გქონდეთ მეტი ინფორმაცია, რა შვებიან, სად მუშაობენ, რას აკეთებენ. მათ უნდა გქონდეთ თქვენ შესახებ მეტი ინფორმაცია პროფესიული ასპექტით, ან თქვენი CV უნდა გამოვაქვეყნოთ და როგორ რამენაირად ამ ხალხს წავაკითხოთ, შეძლების და გვარად. კომუნიკაცია უნდა გქონდეს ამ ხალხთან რეგულარული და ამ კომუნიკაციის ფარგლებში როგორც უნდა ვთხოვოთ რაღაცაები, ანუ თეიქერები ვიყოთ, ასევე ვიყოთ გივერები, ანუ გამცემები, ანუ გავცეთ, დავეხმაროთ რაღაცეებში და მაშინ რაოდენობრივ ზრდასთან ერთად ჩვენი
ქსელის, სანაცნობო ქსელის ხარისხი გაიზრდება და ეს სულ უფრო კარგ შედეგებთან მიგვიყვანს.